ნახე როგორ ჭრას. გამარჯობათ მეგობრებო, როგორც იცით, სახლში მყავს პატარა კნუტები. კაი ცოტა ხანი, აჰა, წადი დედიკოსთან. ეხა ამათვის ჭირდებოდა ტუალეტი. ტუალეტი. ანუ პატარა რაღაც თასი, სადაც შეგიძლია მე მივლენ და რა მოისართავენ რა და ეხა როგორ წავსულიყავი და მეკიდა კონკრეტულად, იმიტომ რომ ქვიშა მაგ განახებთ მე. ეს არის პოლიმერის მიერ გამოგზავნილი ტაშტი, რომლისგანაც გავაკეთე აი ესეთი, ანუ ეს მოვაჭერი, გეტყვით ეხა როგორ. ზომაზე დავდე რაღაც და ზომად მოვაჭერით რა, მოკლედ და ელემენტარულად გადავაჭერით. ეხლა ზუმფარით ამ კუთხეებს ვაზუმფარებ, რომ პატარა თათვები არ მეტკინოთ. შემდეგ ამაში მოვათავსებთ ქვიშას და ქვიშაზე ავლენ ფისვები და მოისაქმებენ რა. თვითონ ეხლა პოლიმერის პროდუქცია ამძლია, მყარია, ანუ ისეთი არ არის რა, უბრალო, არ გატყდება მარტივად, შესაბამისად ფისვებიცვე ძალიან გამოდგება რა. პოლიმერს ასევე აქვს უამრავი პოლიეთილენისგან რაც კი შეიძლება დამზადეს ნებისმიერი პროდუქცია, შეგიძლიათ მათ გვერდზე გადახვიდეთ და დაათვალიეროთ.